ანდრი გადავინაცვლოთ გორში, სადაც იმყოფება ნინო ხაჟომია, დილამშვიდობისა ნინო. დილამშვიდობისა საქართველო, მე და გორინიე მოგესალმებით გორის რაიონის სოფელი ახალდაბიდან, საკალმახე მეურნეობაში ვარ სტუმრად, რომელსაც ევროკავშირმა ლიფსიტების გამოსაყვანი ინკუბატორი დაუფინანსა. მოდით ნახოთ, როგორ აკეთებს ბიზნესს საკალმახეს მფლობელი და რა მისცა ევროკავშირის გრანტმა. დილამშვიდობისა საქართველო, მე და გორინიე მოგესალმებით გორის რაიონის სოფელი ახალდაბიდან და დღეს ის შემთხვევა, როცა ჩვენი საკვები ჩვენმა უნდა მოიპოვოთ, ანუ კალმახი უნდა დავიწიროთ. და სტუმრად ვართ ბატონ ივანე მაჭარაშვილთან, კოოპერატივის ცისარტყელას თავმჯდომარესთან. ბატონ ივანე, მე მომაქ ბადებ საჭველი თევზის გამოსაყვანად. ეხლა თქვენ მომიყევით, საიდან გაჩნდა კოოპერატივის იდეა? კოოპერატივის გაჩენის იდეა მოხდა იქიდან, რომ ვიყავით რამოდენიმე მეგობარი და მეგობრები ვიყავით თავიდანაც, მაგრამ დავაკეთეთ ერთი საკალმახე მეურნეობა და გაგვიჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა სალიფსიტე მეურნეობა. რა წარადგენა ჩვენ კოოპერატივის წევრებსაც და წარადგენა გორის რაიონში მოგეხსენებათ, მარტო ამ სოფელშია 40 მინიმუმ 40 საკალმახე მეურნეობა. და ჩვენი დაკმაყოფილების შემთხვევაში ჩვენ უნდა მივაწოდოთ ასე ვთქვათ ჩვენი პროდუქცია ჩვენ საკალმახე მეურნეობებს. და ევროკავშირიაში დაგეხმარათ? ევროკავშირი დაგვეხმარა გრანტის სახით, დაგვაფინანსეს $16,500 რისთვის? სალიფსიტე მეურნეობის შექმნისთვის. და ჩვენი თანადაფინანსებაც იყო აქედან სადღაც 40,000 ლარამ. სალიფსიტი არ არის გორის რაიონში? სალიფსიტე მეურნეობა არ არის გორის რაიონში, თუ არ ჩავთვლით პატარ-პატარა ყველას თავისთვის გამოყავს უმნიშვნელოდ, ასე ვთქვათ. და ძალიან კრიზისი არის სალიფსიტის გაზრდაზე. ჩვენ ლიფსიტა ჩამოყავს სამცხე-ჯავახეთიდან და აჭარიდან ძირითადად გორის რაიონს. აქედან გამომდინარე გაჩნდა იდეა, რომ გვაქვს იმის პირობები და წყლით მდიდარია გორის რაიონი, მოგეხსენებათ. და გაჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა სალიფსიტე მეურნეობა და სადღაც ახალი წლებისთვის ჩვენ უკვე ჩვენი ლიფსიტა გვეყოლება ახლად გამოჩეკილებით. ფინანსურად კოოპერატივს რას მისცემს ეს? ფინანსურად აი რამდენ სიხდით თქვათ ამდრომდე ლიფსიტაში და ლიფსიტაში ვიხდით ჩვენ 12 თეთრიდან 15 თეთრამდე 2-3 გრამიან ლიფსიტაში, რაც რო ჩვენი მოყვანის შემთხვევაში დაგვიჯდება სადღაც 6-7 თეთრი. და ნახევარს ანახევრებს თქვათ ღირებულებისას. და თან სხვა მეურნეობასაც მიაწვით არა? აუცილებლად სხვა მეურნეობა. ჯერ დავაკმაყოფილებთ ჩვენ მეურნეობებს და შემდეგ უკვე მივაწვით ჩვენს მეზობელ მეურნეობებს გორის რაიონში და ახალდაბაში. რამხელა შესაძლებლობა იძლევა აი თქვენი სალიფსიტე? რამდენი ლიფსიტის გამოყვანა შეძლო? ვარაუდობთ პირველ ეტაპზე 1,000,000 ლიფსიტას და შემდეგ პერსპექტივაში გვაქვს რომ გავზარდოთ ეს ერთი ერთზე მოუმატოთ დაახლოებით 2,000,000-ამდე. ეხლა მე უნდა მომეხმაროთ. უნდა დავიჭიროთ ჩვენი საკვები დღეს. იმედი არ ჩავყვები ამას. არის რამდენია? წავიდეთ გავაკეთოთ ეხლა თევზი კაკლის ბოთლში. დილამშვიდობისა საქართველო, მე და გორინიე მოგესალმებით ბატონ ივანესთან ერთად კოოპერატივის ცისარტყელას საკალმახე მეურნეობიდან. აი რატო არის კოოპერაცია კარგი? ერთმა კოოპერატივის წერვა კალმახი გამოშიგდა, მეორემ ცეცხლი დამითო, ეხლა ჩვენ უნდა შევწვათ ხოლმე. ბატონ ივანე, თქვენ მე მომიყევით რამდენ თევზს ელოდებით აი წელს ამოყვანას? სადღაც ჩვენ ველოდებით 12-13 ტონას პირველ ეტაპზე. კალმახს აქვს ერთი დადებითი თვისება. რამდენი მარილი ჭირდება მარტო იმას მიიღოს? იმაზე მეც არასოდეს არ წაიგებს. აუცილებლად. ნუ ხა ჩვენ ძალიან ექსტრემალურ პირობებში ვაკეთებთ ამ კალმახს. გადასარევია ვაზის ფოთოლში. კარგით, მე თქვენმა კოოპერატივმა ძალიან კაი რამე მომცა. გამიადვილა საქმე. აი თქვენ რა მოგცათ? ჩვენ კოოპერატივის წევრებმა ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები. თქვენ ახსენეთ უკვე რომ ერთმა თევზი დაიჭირა, ერთმა ცეცხლი დაანთო.
და ასე გვაქვს გადანაწილებული ჩვენ ყველა ჩვენი საქმიანობა და უფრო გვიადვირდება ასე ვთქვათ თევზის რეალიზაციაც და გასაღება ასე. ოხ. რომელი ჯობია თევზს შესაწვავად? დიდი თუ პატარა? სადღაც 200-დან 300 გრამამდე. და ბაზარი რა სიტყვს? ბაზარიც სხვათა შორის 250 გრამამდე უნდა თხოლმე ასეთი სტანდარტი თევზი. თქვენ სხვათა შორის დიდი უფრო გემრიელია მოსახარშად. რაც დიდია კალმახი, მით უფრო მეტი ცხიმი აქვს, უფრო მეტი არომატი აქვს, ასე ვთქვათ. და გემოვნებისთვის, გემოვნებაზე რა თქმა უნდა არ დაობენ, მაგრამ უმეტესობა ჩვენ მოსახლეობა უფრო დიდ კალმახს უწევს. აი ჩვენ რო ეხა ვაზის ფოთოლი გქონდეს, ბატონო ივან, ეხა მე 2 წალი ხვადა მჭირდება რომ ეს დავდო. მომეხმარეთ რა. ჩვენ რო ეხა ვაზის ფოთოლი გქონდეს, ვაზის ფოთოლში შემწვარი კალმახი არის, აი არაჩვეულებრივი. მე და ივანე გეფშდობებით. ამასობაში შევწვავთ კალმახს. აბა დავდოთ. და მომდენო ჩარტაში ერთად დავაგემოვნებ და ვნახოთ რა გამოგვივა. დილამშვიდობისა საქართველოს მედაგორენიეს სტუმრად ვართ კოოპერატივ ცისარტყელაში ბატონ ივანე მაჭერაშვილთან. ბატონ ივანე, აქამდე როგორ ხიდით? თევზს. აქამდე თევზს ვყიდით, მოდიოდა დისტრიბუციის მანქანა და ვაწვდით იმათ და შექონდათ სუპერმარკეტებში. და თქვენ რატო არ მიქონდათ დიდქსელში? აქამდე ის რაოდენობა ჩვენ არ ყავდა კალმახისა, რომ ამა თუ იმ სუპერმარკეტისთვის მიგვეწოდებინა საკმარისი რაოდენობის თევზი. და აქედან გამომდინარე, რომ ახაც 6 ასე ვთქვათ, წევრი გავწევრიანდით კოოპერატივში. ანუ 6 საკალმახე მეურნეობა. 6 საკალმახე მეურნეობა. პრობლემა აღარ გვექნება, რომ დავაკმაყოფილოთ დიდი სუპერმარკეტების ქსელი. და ესეც ამოთ მოგებას მოგცემ. თქვენ რა თქმა უნდა მოგებას მე 14 ლარად ყიდულობთ. მოგებას მოგცემს რა თქმა უნდა და პლუსის რომ ჩვენ უკვე საბუთით მივაწვით და იურიდიული პირები გავხდით აქედან გამომდინარე. ესეც ჩვენი ბოლზე ცეცხლზე შებოლილი კალმახი ცისარტყელა მე აუცილებლად უნდა გავსინჯო. ძალიან გემრიელი, სასარგებლო. ყოველთვის არჩევანი გააკეთეთ ქართულ პროდუქტზე, იმიტომ რომ ყველაზე გემრიელია. გემშვიდობებით. დროებით. კარგად ზამთრით.